მერე ცხვირი გაკეთებული გაქვს? არა, არ მაქვს. შენთან? არა, არ მაქვს გაკეთებული. ტოჩი მაქვს მერტო გაკეთებული 2 წლის წინ ისიც და კიდე თავიდან არის მემკვიდრეს. მარი, ნახე რას ვეკითხებიან. მარი, ნიკას ფრჩხილები და წამწამები მოეწოდაო. კი, ძალიან. სიტყვად რა საყვარლები ხართ просто. ხო. გიხდება ეგრე აღარ გინდა დაგრძელებაო. არა, ესე არ მომწონს. არიან ბორში გავუკეთე. აუ, ბორში ბორში? არა, ბორში გავუკეთო. შეიძლება ისე ბორშის გაკეთება. ხო არ შევუტანოთ დღეს ბორში, რას ფიქრობთ? არა, რამე ცოტა უფრო ისეთი რა. რამე ცოტა ისეთი კარგი რა. უკვე უნდა გავუღოთ. გაკეთებას შევუდგე. ჩიჟბიჟი გავუკეთე ახლა და იქნებ დააცადო მჭამაო. ხალხო, მაგაზეც შემტენიან, რომ რაღაცა ჯადოს აკეთებო და არ მინდა, მადლობა. დავიყავი. მარიას ეჯობი აღარ დაიქცეო. ნიკას ეკტუჩები და კითხე ისე არ დაიბერო. არა. ნიგზიანი ბადრიჯანი. კი. არა, როგორ გავუღე ჩემ სიყვარულს. კი, მიყვარს ნიგზიანი ბადრიჯანი. ჩემ სიყვარულს შენ არ ვიცი. აჰა, ანუ ხალე უნდა გაკვეთო. ნიკა ვერ იტანს იმას, რა? რა ქვია, ზეთის ხილს. და მე ძალიან მიყვარს. ძალიან მიყვარს. მწვანე უფრო ოღონდ. კი, ყველაფერი მიყვარს, ცოტა გიყვარს. ხო? აი მე ვგიჟდები, ისე მიყვარს. მინდა ვიცი ნიკას ოსტრეობა. რა უყვარს ოსტრი? ხო, აღარ უყვარს. ოსტრი შეაძულეს მე მგონი. ჩაქაფულიო. აუ, ჩაქაფული მეც მიყვარს. ჩაქაფული ხო სარტყემალი და ხო. აუ, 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 გიჟდები. ნიშნობადი გავაკეთე ჩაქაფული. მასტერშეფში წადიო. ჩემი ლამაზი შეგიძლიათ ჩემი კომი წაიკითხო, წაიკითხე. ნიშნობაზე გავაკეთე ჩაქაფული. ნიშნობაზე? ხო, ჩაქაფული გავაკეთე. მარიტა ჩიხირთმა, ჩიხირთმა. რა ჩიხირთმა არ ვიცი როგორ. ხაჭაპური, ხარჩო, მე მეგრულ საჭმელებში მიმიდის. მარიამ ძროხა ჯავახა. მარიამ ძროხა ჯავახას არ მოსწოხანით ვერ გაიგეთ. ყვილად კი არ გეძახის ღორსო. ხო, მეწველი, მეწველი. მე ცუდად გავხდები ახლა. აი ბედენა. მარიამ ძროხაო. მეწველი, მეწველი, მარიამ. ხო ღორიო. მიყიფული, აბა მარიამ, მიყიფი შოთ. როგორ გავაკე, როგორ ვიღაცას როგორ ვახარებ მეწველი და კომენტარებს რომ მიგულებ. აი მე გონია რომ რაღაც მაკლია და აი ეს მაკლია. გაკლია ნიკოლოზი თმა. თმა მაკლია, თმა. ნეტა იცოდე როგორ მახარებ კომენტარებს რომ იგულებ. მარი გული მეჩვენეო. მალე მარი მოდელს მომცა. რა წაიმღერე? ჩემი გამოხედვა მხოლოდ მარიამისაო. შენი გამოხედვაც ნიკოლოზისთვისაა. მარი ფართიზე რას იცმევ? არ ვიცი ზუსტად წავალ თუ არა, მაგრამ დიდი ალბათობით წავალ. თეთრ კაბას ხვდები? არა. მე ვიცი რასაც. რას? მე ვიცი რასაც. იმ კორსეტს და კი. იმ კორსეტს. ეს თეთრი რა და ეს კრემისფერი? ხო? ექცევა? როგორც ხედავ. ოკეი. ხავარია დედამთილს უყვარხარ, ჩემო ცხოვრება. ჰა? ჩვენი შემოგზავნელი ჰოდია ხო? ჩემი ხმა ისმით? აბა ვინ ვარ დაწერა? კომენტარი ფატიმას. აბა ვინ ვარ დაწერა? წადი ჰაუსში თუ არა შეესია მუზები და ლოლო ჯავახას და მიდი. ჯავახასთან ხარ? ხო, მე ვერ შევალ. იძახიან, რომ ნიკას ყოფილი შეყვარებული ახალი მონაწილე ხალხო, ეს არის ცრუ ინფორმაცია. ჯერ სულ რომ იყოს ყოფილი მეც მყავს და მაგასაც ყავს, რა თქმა უნდა, მაგრამ არ არის ეგ გოგო ყოფილი შეყვარებული და ეგ არის ცრუ ინფორმაცია და ანუ რა გინდა? ეგრე ჩემზე წერენ ის ლაივზე ხალხს აფურთხავ, მაგრამ მართალია. ჯავახას ვიდეოში შენი ძაღლი რო იყო, როდინდელი ან შენ ძაღლს რა უნდოდაო? პარასკევს ჩემთან რო იყო, მაშინდელია. ჩემ ძაღლს რა უნდოდა, მე რა ვიცი რა უნდოდა, ეთამაშებოდა. სასმელზე არის თქმა შეგიძლია, ოკეი, რა თქმა უნდა, მხოლოდ წყალს ვიღებ. ის მაცნებს შეაფშვა შეერხე ბოდიში. ხო ვინ მიცნობს კაცს? რატომ მოიხსენი დაგრძელება კორექცია არის გასაკეთებელი, ანუ და როგორ დასტოინ დედამთილი ვარ, კაცშიც არ ვჩდები. გინდა გამოჩნდე? არა, მე მხოლოდ შვილიშვილებით. ძალიან ეს ნამდვილი. არა, ეს ლამაზი დაქალები გყავს გოგონი, მადლობა. რაო? მაგათ იქეთ, დაუღებია. ნიკას დედაო. აქ ვარ ბავშვებო, გამარჯობა, კარგი. კარგი გოგო. ერთი შენ დაგვანცა და გაბრუნდონ და არ მინდა არაფერი, თორემ მომფესა დედა. დედა, რა გამეცი პასუხი. მეორესი ერთი შენ დაგვანცა და გაბრუნდონ და არ მინდა არაფერი, თორემ მომბეზრდა უკვე ყურებაო. მეც მომბეზრდა ყურება და აღარ ვუყურებ, მაგიტომ. პარიზში მიდიხართ? აი მე ის თვითონ აფეთქება. აფეთქდა იმდენი. ჯავახას ეუბნებიან ეხლა კერძო რომ დიანა მოგწონს თვალების ჭამო და დიანას ჯავახა მოწონს აღიარაო. აღიარაო? აქ დაიჯერო. რაო? რაო ფართიზე მივდივარ და მიფრთხილდნენ. როგორ არ მინდა დახურთები დასწორდეს? მოუწევს, ბუნებრივი დასწორება. მოუწევს. ქიმიური დასწორებით შენ. ჯავახა ბოლოს როდის ნახე? გუშინ წინ. თუ გუშინ? გუშინ წინ. ხო. როცა ძაღლი ნახე. როცა ძაღლი ნახე. ჩემი ლამაზი ვინ არის გოგო? აუ ეს რა კაია თა. ჩემი როგორ და ხე მოვიდა გაკოცო, მაგრამ აბა არ შემიძლია. მოდი. ღმერთო რამდენი კითხვებია კი ხალხო ვიყავით პარასკევს ერთად ნახეთ ერთმანეთი რამდენჯერ. ვაფშე აღარ გეტყვით არაფერს ამის მერე. როცა ერთად იქნებით ჩართოთ აი და უთხრა არა ნახო. აი მე ჩემი ფუნქციაა. ეგო დამჯერა. დაიშალე. დასწორდი. დედამ გადაცვეს. მეძინება. მეძინება. ცოტა ხო? 2 საათი მეძინა მარტო. დღეს. მყავს მოდერატორები რა საჭიროა. ხო. ასე ვაფშე მოდერატორები რა ფართი როდის არის და ოთხშაბათს. აჰა. არა, არ მინდა მოდები, არ მჭირდება. არ სჭირდება. ანუ თან ბევრი ხალხი არ მიყურებს. მარიამ თუ ყარს ცოტა. ჩვენ მაგით ვიყვებებით და რა გინდა? არაფერი ისე მიწა. ბევრი არ მიყურებს და ამდენი რომ ხავს უყურებდეს, თას ბედნიერი იქნება. ბევრი არ გიყურებს. ხალხმა რა ხა უფრო მეტი მიყურებს ხოლმე ბევრად და მერე როცა ისპამება, მერე მინდა ხოლმე მოდერი და ეხლა არა. ფართიზე რას იცმევ, ჩვენც გითხარია ფართიზე. მე ვიცი რასაც იცი. ჯერ არ ვიცი ვაფშე წავალ თუ არა და თუ წავედი, მერე გეტყვით. წავიდა ვიდი. სტილისტია საჭირო საუში. ბუნებრივი თმების გასწორება ჭირდება. ხო. თმები არ შემიჭრია, დაგრძელება მოვიხსენი და ისევ დავიგრძელებ ორ დღეში. რაო, მე არ გამაგიჟო, მითხარი რომ არ დალევო ვიღაცას. წყალი ხალხო. მე და თქვენ ფართიზე რო ხართ ხოლმე არ სხვა? არა, ფართიზე რო არიან არ ვსვავე. აა, თემატიკა ბოლოს რის ყოფილა. ხო, არ იცოდი? ბოლოს არის? ხო, ბოლოს და თეთრი სარჭკეთები. მართლა? არა, მე გეტყვი კლავიში. გოგო, ბოლოს არის და უნდა გოგო თეთრი სარჭკეთები გეცვა. ჩვენ ვიცი. ე ბლოშა მოიფიქრა. თქვენც როგორ იცით? ჯინსის მოჭიშა. ღია ფერის ციფრები ჯინსის ერთი კეცაში ნახო. 20 კილო ხო? ხო, იცი. ეს არა და საოცრად იხდება ის რაღაცა არ ვიცი. მოისწრება კი, სამშაბათს ვუწევს. ანუ გაგრძელება და ხო, ყველაფერი ფორმაშია. ხო, მინდა რაღაცა ესეთი. ვიყიდი რაღაცებს. გავიდეთ. მინდა მანამდე გავიდე და ნახო. გიჟდებით შემოსვლაზე? ლამხალა? არა, იყავი, არა. არა, მოიცადე. ცოტა ხანში შემოვალისებ.